ახალი ხარ და არიცი 25 წელიწადია მე ვარ რუსთავის ქონების სამსახურებში სხვადასხვა სამსახურებში და ზეპირას ვიცი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მოხდება ნაილეს უსი გააჩნია ხალხი და რა როგორ 80 წლიდან 98 წლამდე მოხდა და რუსთავს მიწის რესურსი უარყოფა გარდაბნიდან, მარნეულიდან, თეთრი წყაროდან მოვითხოვეთ მიწები და ის მიწები გავანაწილეთ მოსახლეობას. ასე რომ ფიზიკურად რუსთავს მიწა არ არის. რაც შეეხება იმას, რომ ბატონი პირდაპირ გამოვიდა და თვალო აიო ვიშნოს ჩვენს დროს დაუკანონ და ვიწაო, იქო ბადრი მაჭავარიანს დაუკანონ, ქვეს დროს კი არ დაუკანონ და ქალბატონებმა. აი ესეც მოტყუება არის მოსახლეობის. კრეტოს იარ დაუკანდათ. ამ მოქალაქეებს ჰქონდათ ძალიან ადრე რეფორმის დროს განაწილებული ეს მიწები და უბრალოდ მოხდა ის, რომ საჯარო რეესტრში რეგისტრაცია მოუწიათ მაქბერიებს. და საჯარო რეესტრში რეგისტრაცია ხორციელდებოდა 2003 წლამდე, 2012 წლის მერეც ხდება და ასე რომ ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის დამსახურება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქვენი მარშრუტი სადაც ის ეს მიწა, აი ეს მიწა, რომელიც თუნდაც 10000 მოქალაქეზე 600 კვადრატული დააკანონოთ და 600 კვადრატული 10000 მოქალაქეზე არის 600 ჰექტარი მიწა, მე თქვენ აი აგერ ამ ხალხთან ერთად საქმეთ ავდგები და მოდის მაგრამ უბრალოდ რუსთავში სადაც საავადმყოფო დაასრულეთ თქვენი გამოსვლა და გაქცეთ პასუხი. ცოტა თამამდებულები რომ ვიყოთ, ახლა სიმართლე გითხრათ, იმ 25 წელს ქონების მართვაში რომ მოღვაწეობდით, მაგაში ნამდვილად დაგიდასტურებ და მის დაგემოწმებით რომ რუსთავს ახსოვს თქვენი მოღვაწეობა და როგორ ახსოვს ამაზე ცალკე ვისაუბრო და არც მაგისი პრობლემა არ გეკნება. რა შეიძლება უკაც რა. რა შეიძლება. ეს ძალიან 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 ძალიან